საქართველოს ფერები ეს არის საკულტო ღვინოების იშვიათი კოლექცია, რომელიც შედგება 3 ღვინისგან: აკურა, ართანა და ვარდისუბანი. ეს სახელები არის პატარა სოფლის სახელები კახეთში, რომლებიც გამოირჩევა განსაკუთრებული ნიადაგით. ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიამ თავისი 42 წლის გამოცდილების მწვერვალს მიაღწია იმით, რომ მომხმარებელს წარუდგინა ეს იშვიათი საკულტო ღვინოების კოლექცია საქართველოს ფერები. Colors of Georgia. Ici, on va parler d'une démarche exceptionnelle. C'est quelque chose de différent de ce qui est fait, je pense, partout en Carétie. Avec Colors of Georgia, les choses sont fondamentalement différentes. Ici, on a un terroir que j'ai réussi à déterminer au bout de 6 ans, après 6 ans de travail dans les vignobles, et ces terroirs sont absolument uniques. Alors, ce sont des petites zones, ce sont des micro-zones qui font souvent 1/3 d'hectare, 1/2 hectare pour les 3 micro-terroirs dont on va parler, Artana, Akura et Vardisubani. Et en fait, la quantité qui est produite est extrêmement faible. Ici, par exemple, nous avons Akura 2019, c'est 10 barriques. Donc 10 barriques, ça veut dire qu'on va produire à peu près 2500-2600 bouteilles au maximum pour le millésime 2019 de Colors of Georgia Akura. Alors, qu'est-ce qu'on fait? Eh bien, c'est tout un travail à la vigne qui est, je vais dire, le plus important. On commence par tailler la vigne différemment, on cultive la vigne différemment, on a un rendement à la vigne qui est très maîtrisé, qui est très contrôlé, et toujours pareil pour les 3 Colors of Georgia, Vardisubani, Akura et Artana, on pousse la maturité, on obtient toujours une surmaturité. Donc c'est ce qui permet en fait aux 3 vins d'avoir une concentration et une richesse absolument unique qui ensuite va permettre d'avoir une capacité de vieillissement probablement de 10 ans ou 15 ans sans aucun problème. საქართველოს ფერების ბრენდის კონცეფცია სრულად აღწერს ღვინის გზას, რომელიც იწყება არა მხოლოდ ყურძნის მოყრეფიდან, არამედ ვაზის აყვავებიდან. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავინახოთ ეს ფერები, ან საქართველოს ფერები 4-ვე სეზონზე. ეს არის გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა და ზამთარი.